Ça vraiment me fait dober ça. Քանի ყოფებით ტაროს არხზე და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. მის მიმართ ინტერესი გაქვთ და მისი რეაგირება ამაზე. ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით და ესე იგი ამ სქემაზე იქნება განლაგებული 10 პოზიცია, შესაბამისად 10 შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი. თქვენი ლტოლვა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. მეორე შეკითხვა. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ. მესამე შეკითხვა. თქვენი სასიყვარულო იმპულსების ინტენსივობა მის მიმართ. მეოთხე. მისი რეაგირება ამაზე. მეხუთე. კონტაქტზე გამოსვლა. პერსპექტივა. მეექვსე, როგორ ხედავს ტარო ამ ორი ადამიანის დაახლოების პერსპექტივას, ანუ თქვენი დაახლოების პერსპექტივას. მეშვიდე, თქვენ ამ ურთიერთობაში. მერვე, ის ამ ურთიერთობაში. მეცხრე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა და მეათე, დაოჯახების პერსპექტივა. აი ასეთაირად 10 შეკითხვა დაისმება დღეს ტაროსთან. პირველი თქვენი ლტოლვა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. მეორე მისი ლტოლვა თქვენს მიმართ. მესამე თქვენი სასიყვარულო იმპულსების ინტენსივობა მის მიმართ. მეოთხე მისი რეაგირება ამაზე. მეხუთე კონტაქტზე გამოსვლა. პერსპექტივა, ანუ ამისი რამდენად არის პერსპექტივა, რომ კონტაქტზე გამოვიდეს. შემდეგ მეექვსე როგორ ხედავს ტარო ამ ორი ადამიანის დაახლოების პერსპექტივას, ანუ თქვენი დაახლოების პერსპექტივას როგორ ხედავს ტარო. მეექვსე. მეშვიდე თქვენ პირადად თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში. მერვე ის ამ ურთიერთობაში. მეცხრე ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. და ბოლო შეკითხვა, მეათე, დაოჯახების პერსპექტივა. ეს. პირველი. თქვენი ლტოლვა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. აბა ვნახოთ, როგორია თქვენი ლტოლვა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი იმედი, თქვენი მიზანი არის ეს, რომ თქვენს მიერ ჩაფიქრებულმა პიროვნებამ ყურადღება მოგაქციოთ და თქვენ ქონდეთ მასთან ურთიერთობა, ახლო ურთიერთობა. მეორე, მისი ლტოლვა თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მისი ლტოლვა თქვენს მიმართ, რას განიცდის, ვნახოთ აბა. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ. ის გრძნობს, რეაგირებს თქვენს ამ ყურადღებაზე,
იცით რა ინფორმაციულად მას მისდის, ტელეპათიურად მას მისდის ეს თქვენგან იმპულსები. თქვენ აქ ამოხვედით როგორც აი მაგიური ქალბატონი, რომელიც უგზავნის ესე ადამიანს რაღაც თავის იმპულსებს. თქვენ გაქვთ გრძნობა მის მიმართ და თქვენ ფიქრობთ მასზე. შესაბამისად ის რეაგირებს თავისებურად, აი თვითონაც კი ქვეცნობიერად გრძნობს ამას. მესამე, თქვენი საზღვარული იმპულსების ინტენსივობა მის მიმართ, აბა ვნახოთ როგორია. თქვენი საზღვარული იმპულსების ინტენსივობა მის მიმართ ძალიან დიდი. დიდი ენერგია იგზავნება მის მიმართ და თქვენ ხართ დიდი მოთბინებით მოლოდინის რეჟიმში. თუ რა რეაგირება იქნება მისგან? მეოთხე, მისი რეაგირება ამაზე, თქვენ საზღვარული იმპულსებზე. მისი რეაგირება იქნება ცოტა არაადეკვატური. აბა ვნახოთ მეხუთე შეკითხვა არის კონტაქტზე გამოსვლა, მისი კონტაქტზე გამოსვლა. პერსპექტივა რამდენად არის? ო, რაღაცა შეიცვალა კლიმატი სიტუაციაში. პერსპექტივა ნაკლებია, ესე იგი მისი რეაგირება აი ამ თქვენს იმპულსებზე არის არაადეკვატური, ძალიან მკვეთრი, ძალიან მკაცრი და კონტაქტი მისი გამოსვლის პერსპექტივა არის, როგორი იცით, ძალიან ცივი, ძალიან აგრესიული. მეექვსე, როგორ ხედავს წარო ამ ორი ადამიანის დაახლოების პერსპექტივას? აბა ვნახოთ როგორ ხედავს ამ ორი ადამიანის დაახლოების პერსპექტივას. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აქ არის პერსპექტივა. მოდით აბა კიდევ შევეკითხოთ, ესე იგი ეს იყო მეექვსე, ხო? მეშვიდე, თქვენ ამ ურთიერთობაში ის ამ ურთიერთობაში თქვენ ამ ურთიერთობაში ის ამ ურთიერთობაში მეცხრე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა და დაოჯახების პერსპექტივა არ არის, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაც ნაკლებია. ისიც მარტო ჩანს, თქვენც მარტო ჩანხართ. Ну, შეიძლება ერთხელ კონდეთ ურთიერთობა და всё. ამით დამთავრდება ჩემო კარგო ყველაფერი. ასეთი იყო აი ეს პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. პირველი, თქვენი ლტოლვა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. მეორე, მისი ლტოლვა თქვენს მიმართ. მესამე, თქვენი საზეყვარულო იმპულსების ინტენსივობა მის მიმართ. მეოთხე, მისი რეაგირება ამაზე. მეხუთე, კონტაქტზე გამოსვლის პერსპექტივა. მეექვსე, როგორ ხედავს წარო ამ ორი ადამიანის დაახლოების პერსპექტივას. მეშვიდე, თქვენ ამ ურთიერთობაში. მერვე, ის ამ ურთიერთობაში. მეცხრე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მეათე, დაოჯახების პერსპექტივა. ნახოთ აბა, პირველი, თქვენი ლტოლვა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. თქვენი ლტოლვა, თქვენ მაგიურად მოქმედებთ ამ პიროვნებაზე. მეორე,
და უტოლვა გაქვთ, რა თქმა უნდა, იმდენად გაქვთ უტოლვა, რომ აი სულ ფიქრებ, სულ ინფორმაციულად უგზავნით თქვენს ფიქრებს და თქვენს სურვილს ამ პიროვნებას. მეორე, მისი უტოლვა თქვენს მიმართ, მისი უტოლვა ყურადღებას გაქცევთ, შეიძლება საუბარიც გაქვთ, საუბრები. მესამე თქვენი საზეყვარულო იმპულსების ინტენსივობა მის მიმართ. საზეყვარულო იმპულსების ინტენსივობა მიმართ. ძალიან, ძალიან ძლიერი იმპულსები მიდის. მეოთხე, მისი რეაგირება ასე ამ იმპულსებზე. ართობს ძალიან ეს. ართობს მას. მეხუთე კონტაქტზე გამოსვლა, პერსპექტივა, რამდენად არის კონტაქტზე გამოსვლის პერსპექტივა არის, ვნახოთ შემდეგ. მეექვსე, როგორ ხედავს ამ ორი ადამიანის დაახლოების პერსპექტივა არის. თქვენ ამ ურთიერთობაში, მეშვიდე, თქვენ ამ ურთიერთობაში დაახლოების პერსპექტივა არის, ჩემოკარგო. თქვენ ამ ურთიერთობაში რაღატომღაც, ესე იგი, გაცნობის მერე, არ ვიცი რას აღმოაჩენთ ამ პიროვნებაში, მაგრამ რაღაც თავს იკავებთ. თქვენ ამ ურთიერთობაში, ის პირიქით, მას გრძნობები უჩნდება თქვენს მიმართ. გრძნობები, ნუ, დაინტერესდება ამ ურთიერთობით. მეცხრე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ნაკლებია. ძალიან ფუჭდება რაღაცა ურთიერთობა, უფრო აი თქვენი მხრიდან მოდის ეს ურთიერთობის გაბუჭება. და დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ აბა. დაოჯახების პერსპექტივა ნაკლებია, ამას თქვენს იგრძნობთ. ეს იყო მეორე ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. და მესამე ვარიანტი, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდა აი ასეთი საჯარო გაშლები, ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე შეგახსენებთ, რომ სურველებს, ვისაც გნებავთ ერთზე მეტი შეკითხვის დასმა ტაროსთან, მომართეთ ტელეფონის ნომერზე 599577343 და WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში ონლაინ რეჟიმში ჩავნიშნოთ დრო და მოახდინოთ პერსონალურად ტაროს გაშლა. იქ თქვენ დასვალთ, რამდენი შეკითხვას გნებავთ იმენს შეკითხვას და მიიღებთ ინფორმაციას. მესამე ვარიანტი. მისი ინტერესი გაქვთ, მისი რეაგირება ამაზე. პირველი. თქვენი ლტოლვა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. მეორე. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ. მესამე. თქვენი სასიყვარულო იმპულსების ინტენსივობა მის მიმართ. მეოთხე. მისი რეაგირება ამაზე. მეხუთე. კონტაქტზე გამოსვლა. პერსპექტივა. მეექვსე. როგორ ხედავს ტარო ამ ორი ადამიანის დაახლოების პერსპექტივას. მეშვიდე. თქვენ ამ ურთიერთობაში. მერვე. ის ამ ურთიერთობაში. მეცხრე. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. და მეათე. დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი ლტოლვა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. ნახოთ. თქვენი ლტოლვა არის ძალიან ძლიერი. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ. მეორე. მისი ლტოლვა. მან იცის თქვენი გრძნობები მის მიმართ.
და თავს იკავებს, არ იცის გამოვიდეს თუ არა კონტაქტზე. მესამე. თქვენი საწყვარულო იმპულსების ინტენსივობა მის მიმართ. თქვენი საწყვარულო იმპულსები კიდევ უფრო და უფრო ძლიერდება მის მიმართ და იცით რა არის, ეს არ არის მოკლე პერიოდის ამბავი. არ არის ესე ორი კვირის და რაღაც ერთი თვის, ეს კარგი დროა, რომ აი თქვენ ასე იდანჯებით, ასე ვთქვათ, ბჭყალებში. მეოთხე, მისი რეაგირება ამაზე, ის გაგვირდებათ, რაღაცა მომენტს ელოდება, მაგრამ რაღაცნაირად ვერ ბედავს. მეხუთე, კონტაქტზე გამოსვლის პერსპექტივა. კონტაქტზე გამოსვლა არის პერსპექტივა. მეექვსე, როგორ ხედავს ტარო ამ ორი ადამიანის დაახლოების პერსპექტივას? ორი ადამიანის დაახლოების პერსპექტივა არის ნაკლები. თუმცა კონტაქტზე გამოსვლა შეიძლება მოხდეს. მერვე, ის ამ ურთიერთობაში არის პასიური და იცით რა არის, რაღაცა უშლის ხელს ამ ადამიანს ამ ურთიერთობაში. და მეათე, არა, ერთი წამი, ის ამ ურთიერთობაში, ხო? არა, თქვენ ამ ურთიერთობაში, თქვენ, ეს თქვენ ხართ, თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში არ იცით როგორ მოიქცეთ. აი შეიძლება ითქვას დღე-დაღამი ამაზე ფიქრობთ, თუ როგორ დაიახლოვოთ ეს პიროვნება, როგორ მოიპოვოთ ნდობა მის თვალში. Ну, ნდობა რა, მოაწონოთ თავი ალბათ და უფრო მიიქციოთ მისი ყურადღება ძალიან პოზიტიურად. ეს იყო მეშვიდე. მერვე, ის ამ ურთიერთობაში არის რაღაცა კატასტროფა. Ну, იმიტომ ვიხმარე ეს სიტყვა, რომ ის იმისი არ არის ეს ურთიერთობა, გესმით? ის ცალკეა და თქვენ ცალკე. აი, სხვადასხვები ხართ საერთოდ და მისთვის ეს ურთიერთობა არის უსიამოვნების მომტანი. ეს იყო მერვე, შემდეგ მეცხრე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი შემოკარგო, ემოციური გარღვევა არის, არ არის პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა არ არის და დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ. დაოჯახების პერსპექტივა გადის თქვენი საუბრის აი ამ სფეროდან, საერთოდ გადის და სხვადასხვა ისიც რა არის, კონფლიქტის გარეშე გადის ისიც. აი უბრალოდ მორჩა, ვერ უგებთ ერთმანეთს და მორჩა რა. შეიძლება ფიზიკურად მოგწონდეთ, საინტერესო იყო, მაგრამ რო თქვენ აი ციგნს რო წაიკითხავს ადამიანი რაღაცა საინტერესო ციგნს და მეორედ რომ აღარ მოუნდება, ხო არის ასეთი ციგნებიც და ფილმებიც, ხომ არის ასეთი, რომ ერთხელ შეხედავ და მეორედ აღარ გინდათ, მორჩა. აი რაღაცა ესეთი ურთიერთობა ჩანს, რომ გაიცნობთ ახლოდან, გაიგებთ ვინც არის და მორჩა, მთავრდება აქვე ყველაფერი. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. მისი ინტერესი გაქვთ და მისი რეაგირება ამაზე როგორია? გავშალეთ სამ ვარიანტად ტაროს კარტი. მოიწონეთ ვიდეო, ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ, რაც აუცილებელი ფაქტორია თქვენთვისაც და ტაროსთვისაც. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტიპის საჯარო გაშლები, ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირ ჩართვები. აქვე შეგახსენებთ, რომ ვისაც გენდომებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ ან მომწერეთ WhatsApp-ის და Viber-ის აპლიკაციებში ტელეფონის ნომერზე 599577433. მომწერეთ, დამირეკეთ, შევათანხმოთ დრო, საათი და ონლაინ რეჟიმში გაგიშლით ტაროს კარტს. მიიღებთ ინფორმაციას და იქნებით ინფორმირებული. აი სულ ეს იყო დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა
და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.